ცნებები ხდება, უბრალოდ უნდა გჯეროდეს შენი შესაძლებლობების. ეს სიტყვები ეკუთვნის დევიდ ბექემს. დევიდ ბექემი დაიბადა 1975 წლის 2 მაისს ლონდონის ერთ უბრალო ოჯახში. ბავშვობიდან გატაცებული იყო ფეხბურთით და მუდამ სურდა, რომ პროფესიონალი ფეხბურთელი გამხდარიყო. მისი მთავარი წარმატება დაიწყო მანჩესტერ იუნაიტედში, სადაც მისი დებიუტი შედგა 1992 წელს. მან მოიგო ორი FA Cup-ი, ექვსი პრემიერ ლიგის თასი და ერთი ჩემპიონთა ლიგა. ბექემმა თავი დაამახსოვრა თავის გულშემატკივრებს საჯარიმო დარტყმებით და გრძელი მოხდენილი πასებით. Beckham could raise the roof here with a goal. I don't believe it. David Beckham scores the goal to take England all the way. და აქვს ინგლისის ნაკრების მაისურით ჯამში 115 მატჩი ჩატარებული, ხოლო 2000-დან 2006 წლამდე იყო ინგლისის ნაკრების კაპიტანი. 2003 წელს ბექემი გადავიდა მადრიდის რეალში, სადაც იყო გალაქტიკოსების გუნდის წევრი. კარიერის ბოლოს თამაშობდა ლოს ანჯელეს გალაქსიში, მილანში და პარის სენ-ჟერმენში. ბექემი არის მსახიობი, მოდელი და არაერთი ცნობილი ბრენდის სახე. ის ასევე არის ინტერ მაიამის პრეზიდენტი. მოგეწონათ ვიდეო, დაგვიწერეთ კომენტარში, შემდეგი რომელ ფეხბურთელზე გადავიღოთ.